სანამ ბოლო ვიდეოს დავდებდი, იმდენად დარწმუნებული ვიყავი, რომ ბელალი მოუგებდა მადალენას, რომ მეთქი ლანგარზე გვიდევს თოფურია მახაჩევის ბრძოლა თქო, მაგრამ ჩემი ფეხები ეგრე არ ყოფილა თურმე, ამიტომ მოგეხარ რამდენიმე ვარიანტი გვაქვს. პირველი, ისლამი ეჩხუბება მადალენას, რაც 80%-ით მართალი არის, ადის მაღლა და ეჩხუბება ქამარზე. ოღონდ, ეხა ნახეთ აქ რა ხდება, რა პრობლემა არის. თვითონ ამბობს, რომ ქამარს არ გაავაკანტურებს. მაგ დროს წარმოიდგინეთ, რამდენი ხანი ჩერდება ქვემსუბუქი წონა, თუ მსუბუქი წონა უпростоრად, თუ ქამარზე იჩხუბებს მაღლა მადალენასთან, კიდე რამდენი თვე უნდა დაელოდოს, სანამ მსუბუქ წონაში ისევ ჩამოვა და ქამარს დაიცავს, ამდენი ხანი. მოკლედ, ანუ ეხლა რა ხდება? უდიდესი ალბათობით ამ მოცემულობიდან გამომდინარე ვიღებთ თოფურია ოლივეირას ბრძოლას, ოღონდ ეს ვაკანტურ ქამარზე დროებით ქამარზე იქნება უпростоრად თუ ჩვეულებრივად undisputed ქამარი რაც არის მაგაზე ვერ გავიგეთ. ძალიან მეუჭობა თოფურია ყაბულს ყოფილიყო, რომ დროებით ქამარზე ებრძოლა და მაგისთვის ამოსულიყო და ქამარი დაეტოვებინა ქვემსუბუქში, ასე რომ ჯერჯერობით გაუგებრობაა. მე მგონია, რომ ისლამს კიდე კერავენ ამ ამბავზე, მაგრამ რახან ტვიტავს უკვე მადალენას აფრთხილებს, რომ მოვდივარო და ქამარი შემინახეო. სავარაუდოდ ეგ ბრძოლა იქნება. უბრალოდ ეხა გასარკვევი არის, ისლამი აქ ქამარს ტოვებს, ისევ აქვს და ისე ადის და ოლივეირა თოფურია დროებითზეა თუ აი ცოტა სიგიჟეა და ჩემი აზრით ეხას მაგ ამბებს აგვარებენ, ასე რომ დაველოდოთ მოკლედ გავიგებთ რამე ისეთი ბომბა სიახლე თუ იქნება, მაგაზე მე ცალკე ვიდეოს გადავიღებ.